Pavle Mociculis, sasoeba sa giharoden, anu sasoeba imedia, ho, anu sasoe tarkotilebi sasoe tarkotilebi mdgomareoba sasoeba da. Is una konde siharuli taxsavse imedi. Magram shemdeg agzelebs, chirsa dautmobdit. Anu es ro kondes imedshi ro kharobde da sasoe tarkotili ariqo. Chirshi chiri gansasteli qolotvis gvekneba. Una momtmeni iqo. Da magram chirshi ro motvineba shezlo meri agzelebs. Lotsva să gang zălul micuenit, anu lotsva unda iți de da lotsva zgaupt childe. Ișe ughmertan mi-i duvart. Anu morțmoni adamen, anu mesaz ughmertan soschali cavșeriac. Nebismir gan sastel zgauzileps. Da, șei narcuneps. Nebismir zime situația și șei narcuneps imedian siharus. Ai es ariac. Da, nu meret cu atai. Ღვთის საქმე აკეთოს, აი საინტერესოა ხო? Რა არის ღვთის საქმე? Კითხვას უსვამენ უფალს და უფალი ნახეთ რა ამბობს? Ესე არ საქმე ღვთისა, რათა რწმენეს, რომელიც იგი მან მოავლინა. Ანუ ქრისტეს სადმი რწმენა არის ღვთის საქმე. Როცა ადამიანი ამ ღვთის საქმეს ჩადიხარ, ხო? Მაშინ ის განიწმენდავს თავს და როგორც ამბობს იგივე იონე მოციქული, ესეთ ადამიანს აქვს იმედი. Ისაც აქ ადამიანს აქვს იმედი და ღვთის საქმე ერთ-ერთი რაშიც ვლინდება აი რაც აითხოვოთ სახელითა ჩემითა იგი ყო ანუ აღვასრულებთ რათა იდიდოს მამაი ძისათანა უკვე თუ რაოდენ ითხოვოთ სახელითა ჩემითა იგი ყო კიდე ამეორებს ანუ მე აღვასრულებ რასაც ჩემი სახელით ითხოვთ ანუ იესო ქრისტესთან კომუნიკაცია მე მაძლევს საშუალებას რომ მე რასაც თხოვ იგი აღმისრულებს და მე აკონკრეტებს რაზეა საუბარი ახლა მე შეიძლება იესოს ლოცვა დავიწყო, იმიტომ რომ ამ საღამოს ესე იგი რაღაცა მაჩუქონ თქვა, მანქანა მაჩუქონ, ან მაგალითად ფეხბურთში ჩვენმა გუნდმა მოიგოს, რომ ან რომელიმე გუნდმა სადაც ტოტალიზატორში თანხა დავდე, ხო გესმით, 1000 სამსახურში დამაწინაურონ, ხო? Ამაზე არ არის საუბარი. Და მე ვკითხო, ანუ მე ვევედრო, კითხო ნიშნავს მე ვთხოვო, ვევედრო, მამასა ჩემსა და სხვა ნუ გეშინის სემელი სულიწმიდაზე საუბარი მოგივლინოს თქვენ რომელიც თქვენთანა და ადგრეს უკუნისამდე ანუ საუბარია საღვთო მადლით ივსება ადამიანი ანუ რას ნიშნავს საღვთო მადლით ივსება შენში შემოდის საღვთო ენერგია და შენ იწყებ ცხოვრებას ღვთის შვილის ცხოვრებით ამაზეა საუბარი აი ესეთ ადამიანთან ყველა ყველანაირი სასოწარკვეთილება დეპრესია ესეთი რამე არ არსებობს რა ძიმე ცხოვრებაც არ უნდა ქონდეს და შედეგი როგორია ახლა? Შედეგი ესეთია, რომ ესე იგი იმედის ღმერთმა ამბობ, სასოების ღმერთმა ყოველგვარი სიხარულით და მშვიდობით აგახსოს თქვენი რწმენის შესაბამისად და ახლა ეს სათნოებებიაო, სარწმუნოება, სასოება და სიყვარული და სასოება, ანუ იმედი არის განვითარებული რწმენა. Ახაც ჩანს, რომ რწმენა თუ ადამიანს განვითარდა, მას ექნება იმედი და მერე სიყვარულში გადადის. Და კიდე რა შედეგი მოყვება ამას? Რომ ესე იგი ეხლა და ბუნდოვნად ხედავთ ღმერთს და მე პირისპირ ვიხილავთ და მაშინ შევიცნობ მას და ეს ამას ამბობს ისევ პავლე მოციქული კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში და მე იოანე მოციქული ამბობს საყვარელო ამიერიდან ღვთის შვილები ვართ მაგრამ ჯერ არ გამჟღავნებულა რანი ვიქნებით ვიცით მხოლოდ რომ როცა გამოცხადდება მისი მსგავსნი ვიქნებით რადგან ვიხილავთ მას როგორიც ის არის ანუ ეს ნიშნავს, რომ შედეგი ესეთია, ღმერთთან პირდაპირ კომუნიკაცია, ღვთისშვილის სტატუსში ხარ და ეს ყველაფერი მდგომარეობა იწყება აქვე, ამიერიდან ღვთისშვილები ვართ. Ნახეთ, ღვთისშვილობა სადამდე გადადის, როცა ღმერთ შეხვდები და ნახავის როგორიც არის. Მე რა თქმა უნდა, აქ არის საუბარი თქო, შეიძლება და საუბარი როგორ მოხდება ეს და ეს ჩვენაერ ბუნებაში აქ თიხის ჭურჭლებში წერია, ეს აქვე ხდება, აქვე ხდება. Nu aveți, islamazi amonaridia, șeileboda, ertierti cutiunda, nahetrogorariz, meore corintel, tamivat, paule, moțculis, epistole, hmertma, romul, ma zabrzana, romul, nateli, bneli, dan, cam obscrin, nebuli, cu anu, hmertma, tkvaro, șeiknas, ikmen nateli, ho sam karo șoknis, zustat iz hmerti ambobs, manganata, zustat igive hmerti, igi anateb, șuens gulepsi, Rata gangvinatos ghmertis didebis codnis natelma Kristes pirisaxeshi anu Kristes mier natteba adamenat mosuli ghmertis mier natteba chveni shinagani samqaro es ganzi ganzia ghmerti ro chvenshi anatebs gvaqs tikhis churchlebs tikhis churchashi gulisqobs ayam khorts romelis mitsisgan aris rata gadametebuli zlieroba ghmertisgan iqos da ara chvengan me miuxte ro amashi ro ari es esegi ghmertisgan ari
Da, dit semin dan epșie, zgamonate va pita prihteba, da, igive grigo hanstele schore, va șta get huliga, talba da iți. Da, sigi, da, hla, ce n-o gurvart, hla, peși și avitroi bulebi, vart, am sam caroși. Magramara vart, ce n-o dat gunulebi, nahet, și avitroi bulebi, dat gunuliarari, și ce n-o bulebi vart, magramara vart, sasot arcotilni, devnilni vart, magramara mitove bulni, kadakrilni, manomocile buli, magramara dahupulni, budam vatarept. Scheulși, upali Iesu, sicudils, rata Iesu sicocchle, dar gori sicocchle, maradiul sicocchle, a sebe ce-n scheulși gamocites. Radgan ce-n cocchle bi mudam mucudebit Iesu, rata Iesu sicocchle gamocites, ce-n mucudav scheulebși. Roți adamiene se cchorops, adamiene midis bedniere biske, da, bedniere ba, roți ce-n goa interese, da, mi davas ruleb, bedniere ba, როგორც ეს ტერმინი ესე პირდაპირი არ არის წმინდა წერილში, მაგრამ მისი აღმნიშვნელი სიტყვა არის ნეტარება. ნეტარება ეს არის ბედნიერების მწვერვალი, როცა ადამიანი ნეტარებს, რომელიც არის დაუსრულებელი. Და აი ყველა მიცი ცხრა ნეტარება სახარებაში, ეს არის მათეს სახარების მეხუთე თავი. Მე ადრეც გონი ამბიონიდან გითხარით, რომ შესთავა აი ფუცლები რომ დაარიგო, ოღონ ეხა უფრო ესეთი რწმენისგან შორსა და ახალგაზრდებში ადამიანებში რომ დაარიგო ფუცლები და უთხრა რომ ჩამოწერეთ, აი რა გინდა ბედნიერებისათვის, რა არის საჭირო რომ ბედნიერი იყო. Ხო გასაგებია, დაახლოებით გასაგებია, რას ჩამოვწერთ, იმიტომ რომ ჩვენ თავს ვიცნობთ კარგად და ვიცით რა გვინდა, რა გაგვახარებდა ახლა ჩვენ, ყველამ ვიცით და ამ დროს ქრისტიანობა სხვანაირად საუბრობს. Იცით, ეხლა მე ყველაფერს არ წაგიგითხავ, მაგალითად ნეტარიყვნენ გლახაკნის სულითა. Ეს სიმდაბლეა. ნახე, მდაბალი ადამიანი ბედნიერი ხდება. Რამე თუ მათი არ სასუფეველიცად. ნეტარიყვნენ მგლოვარენი გულითა. Მგლოვარენი. Რამე თუ ნუგეშინის სემული იქნენ, რაზე გლოვობს, რა გლოვაზეა საუბარი? Თავის ცოდვილობაზეც და იმაზეც, რომ ღმერთი ენატრება, თავისი მამა ენატრება, თავის სამშობლო ენატრება, ზეციური სამშობლო, მამაძე და სულიწმიდა. Ანუ ადამიანი, რომელიც ისწრაფის ღვთისმშვილობის რეალიზებისაკენ, ესეთი ადამიანია ნეტარი, ანუ ბედნიერი. ნეტარი ყო მშვიდნი, ამე თუ მათ დაემკვიდრონ ქვეყანას. ხოთა შორის აი სიმდაბლე, სიმშვიდე, ეს პირდაპირ ქრისტეს თვისებებია. ნეტარი ყო, რომელთა შეოდეს და სყუროდის სიმართლისათვის. ესეც ბედნიერების წინაპირობა არის. მოწყალენი, ესეც ქრისტეს თვისებაა, ნეტარიყვნენ მოწყალენი, რამე თუ იგინი შეიწყალენ. ნეტარიყვნენ წმიდანი გულითა, ანუ რამე თუ მათ ღმერთი იხილონ, ესეც საღვთო თვისებაა, ხო, სიწმინდე. ნეტარიყვნენ მშვიდობის მყოფელნი, რამე თუ მათ დაემკვიდრო ქვეყანა, ანუ ესეც ქრისტეს თვისებაა. Და მე ქრისტესათვის დევნაა, ქრისტესათვის დევნაზეა საუბარი, როცა ქრისტესათვის იდევნება ადამიანი. Ანუ ეს არის ბედნიერების ფორმულა, სადაც მრავალი თვისებაა ისეთი, რომელიც პირდაპირ ქრისტეს თვისებებია. Და კიდევ ერთი ბედნიერების ფორმულა, მამაო ჩვენ. აი რო ხომ თქვით, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ შვილნი და აი ამაშია ჩვენი ბედნიერება და როცა იმას ვაკლდებით, უკვე ამ ქვეყნიურ განსასწრებს ვერ უძლებთ და ან ვერთობით და თუ ვერ გავერთეთ, მივდივართ სასწარკვეთილებისაკენ. მაგრამ მამაო ჩვენ არის პირდაპირ პროგრამა. მამაო, ვეუნები მე მას, ანუ მე ვარ მისი შვილი. Da, როგორ რეალიზდეს ის შვილი, ყოველი შემდგომი სიტყვა ამის პროგრამაა. Როგორ რეალიზდეს? Ახსრულდეს ჩემ ცხოვრებაში, აღვასრულო ჩემ ცხოვრებაში, რასაც მე ვითხოვ მამაო ჩვენოში. Როგორ სამოქმედო პროგრამა მქონდეს და მე ვიქნები ღმერთის შვილი, ანუ ბედნიერი. Არასოდეს არ შეეხება ჩემს გულს არანაირი სასწარკვეთილება. Ეს არის დღევანდელი დასმული საკითხის ქრისტიანული საკითხზე ქრისტიანული პასუხი. Რა თქმა უნდა, ფსიქოლოგები სხვა პასუხს გაგცემენ, ფსიქიატრები სხვა.